აბა ვნახოთ როგორ, არ ვიცი ხა რამდენ ჩაივსვება თან უბრალოდ ამოვიღებ, ვნახოთ მეც მაინტერესებს. და ძალიან მინდოდა ამის შეძენა. და როგორც იქნა შევიძინე, ნუ შარშან მინდოდა, მაგრამ რაღაცა არ გამოვიდა. ეხლა წელს გამოვიდა. ხო, ამას რა მოყვება? ამას მოყვება ასეთი აი ასეთი აპარატია. აი ასეთი. აქ იტენება, რა თქმა უნდა, აი USB-თ იტენება და დენზე. აი ასეთი. თან ავხსნი, ანუ ვიცი როგორ უნდა, იმიტომ რომ კარგად ვნახე, ანუ რეკლამაც ვნახე და რაღაცა და ისე შევიძინე. აი ასეთი ეს მოყვება სილიკონის ასეთი რაღაცა თავიც, არ ვიცი ეს ის არის. მაგრამ ვნახავ მერე. ანუ ალბათ ეს ბავშვის ან ეს დიდის, ანუ ზუსტად ვნახავ თან. ხო, და მოდი ერთს გავუკეთებ ეხა ისე. აი ასე ალბათ ასე უნდა. ხო, აი ასე. მოდი ამას თან ჩავდებ, რო არ დაისვაროს ეს მეორე ნაწილს. და აი ასეთი რამე შევიძინე. ამას რა თქმა უნდა მოყვება თავისი დამტენიც, აი USB ეგრეთ წოდებული და თავისი პატარა წიგნაკი, ანუ რო ნახოთ როგორ მუშაობს თუ არ, ნუ არ ვიცი, ასე შემდეგ. თუ რეკლამაშიც ნახავთ, აი ასეთი. და აი ასეთი აპარატი. მე მგონი ამაში უნდა ჩავასხათ წყალი, რა თქმა უნდა. მე აუცილებლად სპეციალურად მოვიტანე ბოთლით, რომ ვიცოდი, რომ ეს ველოდებოდი, რომ ამოვიდოდა და მე მაინტერესებს და უნდა მე როგორც ვიცი, თუ არ ვცდები, არ ვიცი, არ ამიფეთქდეს რაღაცა. აქ უნდა ჩავასხოთ წყალი და უნდა გამოვიდეს ცივი, რა ვიცი, ესეა მითითებული, ცივი ან ორთქლი, ან რავი, ჰაერი თუ რაღაც ეგეთი რა. ნახოთ. სახეს იგრილებდნენ რეკლამაში, სხვათა შორის. და არ ვიცი ხა ზოგს კოსმეტიკურად ხო ვთქვი, თავი ზოგ კოსმეტიკურად, ზოგი სამედიცინო თვალსაზრისით, არ ვიცი ხა რამდენად გამოდგება ეს. მე ამას რჩევას ნამდვილად ვერ მოგცემთ, ეს უნდა ექიმთან და ასე შემდეგ. მე ამას ვერ შევეხები, იმიტომ რომ მე თვითონაც ექიმის გარეშე ნამდვილად ვერაფერს ვერავის ვერ ვურჩევ და მე ჩემთვისაც ექიმის გარეშე ნამდვილად არ ვიცი. მეც ესე შორიდან თუ რამეა გავიგრილებ და ეგ არის მორჩა. ნუ ესე ცხვირში და იმაში მე თვითონ ვერ მივიდებ, იმიტომ რომ მე თვითონ რაღაც პრობლემები მაქვს. აბა ვნახოთ. ოი! დე ამას უყურეთ ხალხო. ანუ დედა აი აქ დავაჭირე და გამოვიდა აი უი აგრილებს. აი ეს ცოტა აგრილებს ისე. აბა. ნუ ინგალაციაც შეიძლება კი, მაგრამ ძალიან ისე რა. შორს, სწორე მე არ შემიძლია ესეთი რაღაცები. ცოტა პრობლემა მაქვს და აი სახეზე შეიძლება კი რა, ცოტა რაღაცა თუ ძალიან გსხელა ან რამე, კოსმეტიკურად ესე სახის გაწმენდის დროს ან რაღაცა, არ ვიცი, გადაიტარო, ანუ რეკლამაში ესე იყო და აი ასე. ნუ საინტერესო რამე არის ნამდვილად რა, რაღაცა, რა ვიცი. ვისაც აინტერესებს, შეგიძლიათ აი ეს რაღაცა ბოლები გამოუშვი. აი ასე, ასეთი ძალიან მაგარი რაღაცა საინტერესოა ყოველ შემთხვევაში. ალბათ ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგი არის. ნუ ეხლა მე ესე ძალიან ვერ მივიდებ რა. და ვისაც სურვილი აქვს, რა ვიცი. აი ესე, ასე დააჭერთ და მეორე დაჭერით, აი ნახეთ. აი, ერთი დაჭერით. მშვენივრად. უი, თმებზეც შეიძლება. რაღაცა კაი არის მე მგონი. აი. ოი რა კაია. ცივი ჰაერი. ნუ როცა ცხელა კაია მოკლედ. ვისაც გაქრება გინდათ, პატარა ვენტილატორები და ეს უნდა შეიძინოთ. ნუ ალბათ გზაში ძალიან კაია. შეიძლება მაღალ არ ვიცი ხა მაღალზე, ანუ თვითმფრინავში დამატარებელში და იმაში, ალბათ უკეთესი იქნება. ეხა მე დაბლა ვარ, ანუ მიწაზე რო ხარ, ანუ და რაღაცა ესეთი რაღაცეები ხა თუ რაღაცა პრობლემა ისეთი ღმერთმა დაიფაროს და რამე არ ესეთი სპაზმი და რაღაცა არ არის, ნუ არ გჭირდება რა თქმა უნდა და ასე რომ ესე შეიძლება გაგრილება და სასიამოვნო, რა ვიცი, საღამოს გატარება. აი ასე. ასე, აი. აი ესე გამოვდეთ. ნუ მოკლედ ასეთი საინტერესო და ძალიან საჭირბოროტო შენაძენი მაქვს. აი ესე ზვრება ეს, აი ასე. და ძალიან კმაყოფილი ვარ მე პირადად. რა ვიცი, თქვენც გირჩევთ, შეიძინოთ ასეთი საინტერესო ნივთები. მეც კიდევ რა ვიცი, რაც კიდე გამოწერილი მაქვს და ჯერ არ მომსვლია და თუ მოვახერხებ და გადავიღებ თქვენთვის აუცილებლად ვიდეოს, ვლოგს, თემუს ანბოქსინგის ვლოგს, როგორც დღეს, რა ვიცი, ძალიან სასიამოვნო იქნება თქვენთან ერთად კიდევ ერთი დღის ერთი, რა ვიცი, დროის გატარება და ერთად საუბარი და განხილვა და ნუ მოკლედ. აბა, გემშვიდობებით. ძალიან ბედნიერ და კარგ საღამოს და ღამეს გისურვებთ. სულ ჯანმრთელები, კარგად ყოფილიყავით და რა ვიცი. გიყვარდით ერთმანეთი, სიყვარული თუ გვიშველის, სიყვარული გადაგვარჩენს მეგობრებო. ასე რომ, რა ვიცი, დააგულეთ, დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი მოტივაციისთვის და რა ვიცი. აბა, ბედნიერად კოცნით. მიყვარხართ თქვენი ლუსი ნანიკო. დროებით კარგად. ღამე მშვიდობის.